მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taro sarhis umrebo, taro sarhis gamomtserebo. Ახლა რა გაინტერესებთ თქვენ ყველაზე მეტად? Გაინტერესებთ ის, რომ თქვენი მომავალი იყოს უფრო უკეთესი, ვიდრე წარსული და აწყო გაქვთ. Ხო ისეა? Თქვენი მომავალი კიდევ უფრო მეტად უკეთესი, ვიდრე წარსული ქონდათ და აწმყო გაქვთ. Ნახოთ თქვენი წარსული. Როგორი იყო თქვენი წარსული? Ნახოთ. Ოშოზე ნტარო იშლება თქვენთვის. Როგორი იყო თქვენი წარსული? Თუ გნებავთ 78 კარის დასტით დავიწყოთ. Თქვენი წარსული. Თქვენ წარსულში როგორი მომენტები იყო, რა კარი შეაღეთ, რისი კარები შეაღეთ, რა ნახეთ, აბა ნახოთ, რითი იყო აღსანიშნავი თქვენი წარსული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს ესეთი საჯარო გაშლები. Თქვენი წარსული, რა კარები შეხსენით თქვენ წარსულში, აბა ნახოთ და რა ნახეთ. Ნახოთ. უახლოესი ინფორმაცია, რაც წარსულიდან მოდის, არის ეს. თქვენგან გავიდა მამაკაცი, ნახეთ. თქვენგან გავიდა მამაკაცი. Ამ სიტუაციას ვერ შველით ვერაფერს. Აბა ნახოთ ერთი, როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები. Ესე იგი, თქვენი მონდომების მიუხედავად პიროვნება გადის თქვენგან. Რა ხდება მერე? Ფორტუნა თქვენს მხარეს არის. Ეს ალბათ უნდა მომხდარიყო ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. Ხო გესმით? დაფიქრებულ ხართ ამაზე? Ეს სიტუაცია უნდა მომხდარიყო თქვენ ცხოვრებაში. Აქ ამოდის კიდევ ნახეთ ემატება. კვერთხების რაინდი, რომელიც ერთგვარი, ასე ვთქვათ, აი რო იყვნენ გადახვევა იყო თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცა ახალი კურსი, ახალი მიმართულება და თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად, ასე ვთქვათ, შეაღეთ ბედნიერების კარები. Ეს ხდება წარსულში. Ნახოთ, ესე იგი, წარსულში რაც მოხდა. Ერთი პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან, მამაკაცი და მეორე პიროვნება, რომელიც ფორტუნა, ასე ვთქვათ, თქვენ საკეთილდღეოდ დაძრიალდება ბედის ბორბალი და შემოდის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ორნი ერთად აღებთ ბედნიერების კარს. Აი ესე, ესეთი ინფორმაცია. Ნახოთ ეხლა რა განვითარება ქონდა. Აი ამ ურთიერთობას ისევ წარსულზე ვსაუბრობ. Რა განვითარება ქონდა ამ ურთიერთობას? Ამ ურთიერთობას ქონდა ასეთი განვითარება, ცოტა არ იყოს ენერგიებისგან დაცლილი ხართ და აი ეს ბედნიერება, რომელიც მოგიტანათ აი ამ მეორე პიროვნებამ, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და ვისანაც ერთად დაუშვათ ბედნიერების კარების შეაღეთ, ხო? Ამ პიროვნებამ ბედნიერების სანაცვლოდ წაიღო თქვენი ენერგია. მართალია, ბედნიერად გრძნობდით მასთან თავს, მაგრამ თან გამოიფიტეთ კიდევაც. Ეს ძალიან ლოგიკურია. Როცა სამყარო რაღაცას ბედნიერებას გვიგზავნის, ხო, სამაგიეროდ აუცილებლად თხოულობს რაღაცას. Აუცილებლად. Ანუ თქვენ დიდი ბედნიერებისთვის თქვენ გაიღეთ რაღაცა. Და ეს იყო სავარაუდოდ არასწორი ნაბიჯიცით. Არელოდით, ხო, ეხლა რომ ვიტყოდი ამას. Ეს იყო არასწორი ნაბიჯი. Უბრალოდ თქვენ გინოდა ბედნიერება და შედგით ნაბიჯები აი ამ ბედნიერებაში. Ვსაუბრობ თქვენ წარსულზე. Ნახეთ, დიდი ბედნიერება, რომელიც მოგიტანათ აი ამ ურთიერთობამ, მაგრამ ამავე დროს გამოფიტვა. Სულიერი გამოფიტვა მოგიტანათ, იცით? Სულიერი გამოფიტვა. Ტრანსფორმაცია. Ამან მოგიტანათ თქვენ აგრეთვე სულიერი ტკივილიც. Დიდ ბედნიერებას მოყვა აი ესეთი ტრანსფორმაციაც ტკივილიანი. Ესე იგი, ერთი ურთიერთობა, რომელიც კრახით დამთავრდა და თქვენგან წავიდა პიროვნება, შემდეგ მეორე ურთიერთობა, როცა პიროვნება შემოდის ამ პიროვნებასთან ერთად ბედნიერების კარებს ხსნით, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ერთის მხრივ ეს პიროვნება გაბედნიერებთ, მაგრამ მეორეს მხრივ ენერგიას გაცლით.
ეს არ არის თქვენი გზა. ეს არ არის თქვენი გზა. Magram ყოველ შემთხვევაში ბედნიერება ნახეთ ამ პიროვნებაში, ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დროს. Ეხლა ვნახოთ ჩვენ სადამდე მიგიყვანათ თქვენ ამ ურთიერთობამ, ანუ როგორ მოხვედით აწმყომდე. Ნახოთ, როგორ მოხვედით აწმყომდე. Როგორ მოხვედით აწმყომდე, აბა შევხედოთ ერთი. Aha. Თქვენ აქ ჩანხართ უკვე მოძლიერებული რაღაცა სიტუაციას თითქოს აკონტროლებთ, სიტუაციას აკონტროლებთ. ასეთი ამბავია თქვენკენ. Მაგრამ რამდენად გჭირდებათ თქვენ ეს სიტუაცია? აბა ნახოთ, რამდენად გჭირდებათ თქვენ ეს სიტუაცია. Აბა შევეკითხოთ ერთი ოშოძენ ტაროს, რამდენად თქვენია ეს სიტუაცია და რამდენად გჭირდებათ? Იმიტომ რომ აქ რომ ჩანს თქვენი ენერგიებისგან გამოფიტვა, ეს უკვე არ მომეწონა და თან ტრანსფორმაციაც ნახეთ, რაღაცა დიდი მტკივნეული ცვლილებები. Ცვლილებები, აბა ნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს კონტროლი, სიტუაციის კონტროლი, რომელიც უკავშირდება ვთქვათ თქვენ ცხოვრებაში მეორე პიროვნებას, მეორე რომელმაც გაგაბედნიერათ, ასე ვთქვათ. Რა მოგიტანათ? Მიყავხართ თქვენ და მოგიტანათ აი ეს. Სევდა, სევდა მოგიტანათ. ვისაც ეცნობა ახლა ეს ინფორმაცია მისთვის არის. მოგიტანათ სევდა და მარტოობა. Ანუ ესე იგი აქედან ესეთი ინფორმაცია გამომაქვს მე რომ მეორე პიროვნებასთან თქვენ დიდი ბედნიერება ნახეთ, მაგრამ მაინც მარტო ხართ. მაინც მარტო გზნობთ თავს. Ეხლა ნახეთ რა ხდება თქვენ მორჩილებაში ხართ, აი ამ პიროვნების მორჩილებაში გესმით და ცოტა არიყოს თქვენ ბედნიერების სანაცვლოდ თქვენი სული გაყიდეთ, იცით? თქვენ ბედნიერების სანაცვლოდ გაყიდეთ თქვენი სული რაღაცაზე. აი აქ ჩანს რომ ეს პიროვნება თქვენ მიმართულებას გაძლევთ, აქეთ წადი, იქით წადი, ეს გააკეთე, ის გააკეთე, თქვენ სულზე გაბატონდა აი ეს მეორე პიროვნება. Და ვნახოთ, აბა ცოტა იყოს ტვირთია ეს მეორე პიროვნება თქვენთვის, მაგრამ თავს ვერ აღწევთ. თავს ვერ აღწევთ, გინდათ მასთან ერთად ყოფნა. გველს თავისი მახჩობელა ურჩევნია. მახჩობელა გველს თავისი მახჩობელა გველი ურჩევნია. Ну, რაღაცა ესეთი გამონათქვამი ხო გაგიგონიათ. Აი, ესეთი სიტუაცია. Თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, მასზე ხართ დამოკიდებული, არ ვიცი ეს რა არის, სექსი, ინტიმი, სარეცელი, რაღაცა დიდი მუხტი, რომანტიული სიყვარული თუ რა არის ეს. ყოველ შემთხვევაში დამოკიდებული ხართ თქვენ მასზე და მისგან ცალკე ვერც კი წარმოგიდგენიათ რომ იყოთ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეს ურთიერთობა გფიდათ. ერთგვარი ტვირთია თქვენთვის ეს ურთიერთობა. თქვენ თავისუფალი ვერ ხართ ამ ურთიერთობაში. ეს პიროვნება თქვენ გმართავთ. აი რაღაც ესეთი ინფორმაცია მოდის. და სხვათაშორის თქვენი განვითარება, თქვენი მენტალური განვითარებაც შენელდა. აბა გაიხსენეთ. Sanam ამ ურთიერთობაში შეხვიდოდით, მეორე პიროვნებაზე ვამობ. Sanam ამ ურთიერთობაში შეხვედით, უფრო წარმატებული იყავით თუ არა, უფრო კარგად მიგდიოდათ თუ არა საქმე. გაიხსენეთ, ხო ესე იყო? Ნახოთ ახლა მეორე პიროვნებასთან თქვენ. მეორე პიროვნებასთან რა კარებს შეაღებთ? თავიდან რა კარებს შეაღებთ, ეს გასაგებია. ეს არის ბედნიერება, რომელიც მოგიტანათ ფიზიკურმა სიახლოვემ. Ნახოთ ახლა ამ ურთიერთობამ, ამ ურთიერთობით რა კარები შეაღეთ თქვენ. ამ ურთიერთობით იმყოფებით ილუზიებში, რომ ესე გონიათ თქვენ რომ ბედნიერი ხართ და კიდე უფრო მეტი ბედნიერება იქნება და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი აწმყომდე როგორ მოხვედით თქვენ. აწმყოში, აი ეხლა ამ ეტაპზე როგორ გრძნობთ თავს? როგორ გრძნობთ თავს თქვენ ეხლა ამ ეტაპზე? როგორ გრძნობთ თავს? ეხლა უკვე აცნობიერებთ თითქოს თქვენ სიტუაციას. ეს უკვე ძალიან კარგია, მაგრამ რა ვიყოთ თქვენ ამ ჩვენ ამ ადამიანს, რომელიც გველივით გეხვევათ კისერზე, გაჩვენებთ თავს, რომ ის არის სასურველი თქვენთვის, გიღიმით, გიცინით, მაგრამ თან გეხვევათ და გახრჩობთ ძალიან დიპლომატიურად. რა ვიყოთ ამას, როგორ უნდა მოვიშოროთ თავიდან? თუმცა თქვენ აცნობიერებთ უკვე ამას. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე და თვალებიც აგეხილებათ.
თუ არ აგეხილათ უკვე და ვნახოთ თქვენი ნაბიჯები ამ სიტუაციაში, თქვენი ნაბიჯები. Თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული ფინანსურად, მატერიალურად, თითქოს აი არ ვიცი რაღაცა სამყაროდან მოდის დიდი მადლი და მოდით ერთი შევეკითხოთ 78 კარის დასტას გაძლიერებულს როგორ ხედავთ, რა კარები იხსნება თქვენ წინაშე. Მე მინდა რომ თქვენ გაძლიერდეთ და შეაღოთ თავისუფლების კარები, რომ თქვენ განთავისუფლდეთ ამ პიროვნებისგან. Იმიტომ რომ რომელიც ტვირთად გეკცათ თქვენ, ტვირთად და დამოკიდებული ხართ მასზე და ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება, რომელიც თქვენ მაშინ რომ გჭირდებოდათ მიიღეთ, წარსულში რომ გჭირდებოდათ მიიღეთ, მაგრამ ეხლა უკვე თქვენ სულს ეს აღარ სჭირდება, ეხლა თქვენ სულს სჭირდება განვითარება, ამ პიროვნებამ შეანელა თქვენი სულის განვითარება. Აი აქ ჩანს რომ თქვენ გადიხართ ამ სიტუაციიდან თავისუფლებაზე, აი რომ ამოისუნთქავთ თავისუფლად, ნახეთ, გადიხართ თქვენ ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ საკმარისად უკვე იგრძენით თქვენ, ცოტა არ იყოს ლაბირინთში გაიხლართეთ. მინდა გითხრათ რომ მამაკაცებიც ისევე და გაურმაგებულათაც აკეთებენ მაგიებს ქალბატონებზე, როგორც ქალბატონები აკეთებენ მაგიას მამაკაცებზე. არ არის გამორიცხული რომ თქვენ აქ იყოთ მაგიის ზეგავლენის ქვეშ. ეს მაგიები სხვადასხვანაირად კეთდება. Შეიძლება ვიღაცას გააკეთებინონ, ან თვითონ ფლობენ რაღაც აი ამ მაგიურ ზეგავლენას. მამაკაცებზე ვსაუბრობ. ნახოთ აბა. Მაგიური ზეგავლენის მოხდენა შეიძლება ქალბატონზე ძალიან ისეთი თბილი სიტყვებით, თბილი მიდგომით, მოფერებით, აგრეთვე პორნო ფოტოების გაგზავნით და ეროტიული ფოტოების გაგზავნით. ესეც გაითვალისწინეთ ქალბატონებო, შეიძლება გამოგიგზავნოთ მამაკაცმა ისეთი ფოტოები, რომელიც აღზრავს თქვენში სექსუალურ სურვილებს. Ძალიან ფრთხილად იყავით ამ დროს, იმიტომ რომ ადამიანის სულის მოშხამვა ხდება სმენით, მხედველობით, სმენით და მხედველობით, ხო გესმით? Და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. ფიზიკური მოწამვლა ხდება საკვებით, მაგრამ უფრო ძლიერი მოწამვლა, რომელიც არის სულიერი მოწამვლა, ეს არის დამღუპველი. Ასე რომ გაითვალისწინეთ ეს ჩემი რჩევა, ჩემო კარგებო, რომ არ მოხდეთ ასეთი მამაკაცების ენერგოვამპირული ზეგავლენის ქვეშ და ტყვეობაში. ხო, ესე იგი, აი აქ ჩანს რომ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, როცა თქვენ ტოვებთ თქვენი ნებით გადიხართ ამ ურთიერთობიდან და თქვენ ჩანხართ აი ასეთი ბედნიერი. თქვენ წინაშია ასე ვთქვათ, 4 გასაღებს ფლობთ, 4 გამოსავალი, ნათელი გზა, 4 ნათელი გზა არის თქვენ წინაშე. ეს არის სულიერების გზაზე შემდგარი ადამიანი. თქვენ ხართ უკვე კარგად გამოცდილი, კარგად აი დიპლომატია შეძენილი ადამიანი, სიბრძნე შეძენილი ადამიანი, რომელიც ადვილად უკვე აღარ დაუშვებთ შეცდომას. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. ამიტომ რომ ძალიან გაგვეგრძელდება, კიდევ რო გავაგრძელო და გავაგრძელო, იმედია მიიღებთ ამ ჩემ რჩევებს და მოკლედ თქვენ ჩანხართ აქედან ასეთნაირად, აი ამ ძალიან სახიფათო თამაშიდან მშვიდობიანად გამოსული. Და მოდით ისე მოკლედ მომავალზე და შევეკითხოთ თქვენს მომავალზე. თქვენი სულის ხსნა თქვენს ხელთ არის შემოკარგებო. თქვენ შეგიძლიათ ჩაიძიროთ ჭაობში და შეგიძლიათ არც მოხვდეთ საერთოდ ამ ჭაობში, როცა გონივრულად იცხოვრებთ. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი როგორ ჩანს, რა კარებს შეაღებთ მომავალში. ნამდვილად თქვენ ცხოვრებაში იწყება ბედნიერი რაღაცა გზა, ბედნიერი ცვლილებების გზა და თქვენსკენ მოდის რაღაც ისეთი საჩუქარი, თუმცა ნელა, რომელიც გაკვირდებათ, რომ კიდევ შეცდომა არ დაუშვათ, მაგრამ თქვენ აქ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი, უკვე გაძლიერებული, დაჭკვიანებული, სასურველი ქალი საწინააღმდეგოს ქესისთვის, უკვე ძალიან გონიერი და თქვენ ხართ ქალი, რომელიც
წარმოადგენთ არა სახმარ ღირებულებას, არამედ როგორც სულიერ მეგობარს, გესმით, უფრო ძვირფას, ვიდრე მაპატიეთ, მაგრამ ვიდრე ადრე ფიქრობდით და ვიდრე ადრე იყავით წარსულში. Აი ესეთ ინფორმაცია თქვენთვის, ჩემო კარგებო. Minda gachvinot kidev erti arganits amovigot ragatsam surs asetnaet ki batono tkvens khelt aris moklet didi betnireba modis tkvenken didi betnireba modis tkvenken amovida amovida 10-ianis monetebi da es ukve aris dabal arkanebshi qvelaze magali arkani tsarmateba udzravi khoneba da ojakheba ertguli urtiertoba da ravits qelaferi betnireba rats moiazreba am mitir tchorebashi. Cam uchate tkeni madlireba videos kemot da like-et, titoli tkeni like-i, umnishnulovanesia tkventvis, darostvis, chemtvis da daros arxis zarmateba ganvitarebistvis. Rad shekhoba personalurat daros kartis kartis surultatvis, shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 383. Vimeoreb 599 577 383. Damirekit, damimesicet, davkadros saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitvebze, tkvenive chartulobit. Minda gisurot ჯანმრთელობა, betnireba, kargat qopna da khvtishetsna konodet. Momoval shekhvedramde.